არავისაც შეუძლია ამისგან გადაგვარჩინოს, წადი უშველე თავს. მე მქვი არავის, მე გადაგარჩენთ. დედავ, შენ საქმეებში შენ დღეს საჯდომებს ნახავ. არა, რა სამბობ, მე ხო სოკოზე მივდივარ. და რატომ ტირი როდესაც ჭრიხავს? იმიტომ რომ შენს მას მაგონებს. ბებიო, დაბრძანდით. მადლობა ბებო, მაგრამ არ მინდა. არა, დაბრძანდით ბებიო, დაბრძანდით. არ მინდა ხო გეუბნებით, დამალებით თავი. არ მინდა. ვაი, მე რა მაგარი ნახატია. მე ცხოვრებაში პირველად ვნახე ასეთი მაგარი ნახატი. ეხლა დაამთავრე ხატვა და იმას შემოხაზე რა. ექიმო, მე მგონი რაღაცა მჭირს. თავისით მოგირჩება. ექიმო, თქვენ მართალი იყავით. დიდი მადლობა ექიმო. საყვარელო, დღეს ჩემი ძმა ჩამოდის. კარგი, საყვარელო. მოგესალმებით, ხალხო. გამარჯობა, ჩემო ძმაო. გამარჯობა.